პანდემია და არსებული კრიზისი ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი გახდა. არ მოიძებნება ადამიანი თუ სფერო, რომელსაც ვირუსით გამოწვეული მძიმე გავლენა პირდაპირ თუ არა იდიბად მაინც არ შეეხო. ყველაზე უფრო მკივნეული კი ეს ყველაფერი დაბალი სოციალური ფენებისთვის გამოდგა. მიუხედავად ამისა, კორონა პანდემია ერთგვარი ლაკმუსის ქაღალდის აღმოჩნდა იმისთვის, რომ არსებული პრობლემები და საკითხები უკვე დაგვენახა. თავდაპირველად განვიხილოთ, თუ რა არის ჯანდაცვა და რა დევს მის პირველ საწყისში. ჯანდაცვა განიხილება, ან უნდა განიხილებოდეს, როგორც საზოგადოებრივი სერვისი, რომლის უზრუნველყოფა საზოგადოებრივი სექტორის პასუხისმგებლობაა. ევროპის ქვეყნების უდიდეს ნაწილში ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის უფლება აქვს თითოეულ მოქალაქეს, რაც ხელს უწყობს მათ შორის სოლიდარობის ჩამოყალიბებას და მიიჩნევა სახელმწიფოებრიობის მნიშვნელოვან ნაწილად. ამ მიზნით ჯანდაცვა განათლებასთან ერთად სხვა სფეროებისაგან გამოყოფილია და არ შეიძლება იყოს ორიენტირებული მოგებაზე. ჯანდაცვას თანაბარი სარგებელი მოაქვს როგორც ინდივიდისთვის, ასევე საზოგადოებისთვის. 2013 წელს, მათ შემდეგ რაც საქართველოში საყოველთაო ჯანდაცვა ამოქმედა, საქართველოში ჩატარებული მოსახლეობის კეთილდღეობის 2017 წლის კვლევის მიხედვით, ჯანდაცვის მომსახურებაზე ხელმისაწვდომობა დაახლოებით 20%-ით გაიზარდა. თუმცა ამის მიუხედავად, პროგრამის არსებობიდან დღემდე არაერთი პრობლემა გამოიკვეთა, ხოლო 2020 წელს კი განსაკუთრებით იჩინა თავი. თავარი მიზეზი კი მაინც ის არის, რომ არსებობს უდიდესი დისბალანსი კერძო მომგებიანსა და სახელმწიფო საავადმყოფოებს შორის. ჩვენთან ჰოსპიტალური სექტორის 95% არის კერძო მომგებიანი. ასეთი დისბალანსი კი მსოფლიოს თითქმის არცერთ ქვეყანას არ გააჩნია. მაგალითად, გერმანიაში კლინიკების განაწილება ამგვარია. სახელმწიფო კლინიკების რაოდენობის წილი 55%, მოხალისეობრივი და საქველმოქმედო კლინიკები 38%, კერძო საავადმყოფოები 7%. მოცემული მდგომარეობა პანდემიამდეც უდიდეს პრობლემას ქრიდა. მაგალითად, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციის საკეისრო კვეთის პროცენტული მაჩვენებელი მშობიარობის საერთო რაოდენობის 15%-ს არ უნდა აღემატებოდეს. საქართველოში კი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით 2017 წელს მშობიარობის 44.6% საკეისრო კვეთებზე მოდიოდა. არასაჭირო საკეისრო კვეთების თემაზე თბილისში კონფერენცია გაიმართა. აღინიშნა, რომ მაჩვენებელი ბოლო 20 წლის განმავლობაში მკვეთრად გაზრდილია, რაც უარყოფითია. ამ კუთხით საქართველოს მსოფლიო რეიტინგში მესამე ადგილს იკავებს. ქვეყანაში მაღალია დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობის მაჩვენებელიც. ბოლო 7 თვეში სულ გარდაცვალების 616 შემთხვევაა, მათ შორის 292 ერთ წლამდე ასაკის ბავშვია. ზოგადად საკეისრო კვეთა საჭირო ინტერვენცია არის, ის აუმჯობესებს გამოსავალს, თუმცა არაჩვენების მიხედვით ის გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული. საქართველოს მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია ამ მხრივ, მაგრამ ცვლილებები კიდევ არის საჭირო. აღნიშნული მონაცემის სიდიდე განაპირობა იმან, რომ მაღალი ფასის გამო კერძო საავადმყოფოებს აქვთ საკეისრო კვეთის ჩატარების ფინანსური დაინტერესება. ფიზიოლოგიურ მშობიარობას საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 500 ლარით აფინანსებს, საკეისროს კი 800. საბოლოო ჯამში კი მდგომარეობა ისე გართულდა, რომ 2017 წლის 1 მარტიდან ამოქმედა სანქციები იმ სამშობიერო კლინიკებისთვის, სადაც გასაზრულ პერიოდში საკეისრო კვეთების პროცენტული მაჩვენებელი არ შემცირდებოდა. ბოლო 7 თვის განმავლობაში დაღუპული ორსულებიდან 9 საკეისრო კვეთა ჩაუტარდა. ზოგადად დაუსაბუთებელ საკეისრო კვეთას მიიჩნევენ სპეციალისტები ფატალური შედეგების ერთ-ერთ მიზეზად. აი ამ შეზღუდვების დაწესებამ უკვე მოქცა შედეგი, რომ 2017 წელს ყველაზე დაბალი იყო მთელს ისტორიაში დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობა. იმის გამო, რომ საავადმყოფოების უმრავლესობა კერძოა და არა საჯარო, მათი მთავარი მიზანის მოგებაა განსხვავებით სახელმწიფო კლინიკისაგან, რომელიც ბიუჯეტიდან ფინანსდება და არ აქვს რაიმე ფინანსური ინტერესი. მსგავსი სტატისტიკა კი იმაზე მიუთითებს, რომ სახელმწიფო ფაქტობრივად პასუხისმგებლობა მოიხსნა და მთლიანად წაგება მოგებას დაუქვემდებარა ჯანდაცვის სფერო. ყოველთვის ვაპროტესტებდი, როდესაც პრივატიზაციის პროცესი დაიწყო, რომ არ უნდა გაყიდულიყო ცენტრალური რესპუბლიკური სავანთქოფო, რადგან ის გახლავთ ძირითადი კერა, ყოველთვის იყო ტრადიციულად ძირითადი კერა სტუდენტებისა და ექიმების მზადებით. გარდა იმისა, რომ ზოგადად სამედიცინო დაწესებულებების პრივატიზაციამ ჩააგდო ცუდღეში ჯანდაცვის სფერო, თავად პრივატიზაციის პროცესი არ იყო ღია და გამჭვირვალე. პათოლოგიისა და შიცის ცენტრის განცხადებაში ვკითხულობთ. პრივატიზაციის შედეგად ძალიან სერიოზული ზიანი მიადგა დარგს, ცენტრს, თანამშრომლებსა და პაციენტებს, საბოლოო ჯამში კი სახელმწიფოს. სახელმწიფო პრაქტიკულად დაკარგა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, უდიდესი ტრადიციების მქონე ქვეყნის სტრატეგიული მნიშვნელობის სამედიცინო დაწესებულება და ასევე დაკარგა 4.5 მილიონი ევროს პირდაპირი ინვესტიცია, საჩუქარი და არა კრედიტი, რაც უდიდესი დანაშაულის ტოლფასია. სადღეისოდ ცენტრი პრაქტიკულად განადგურებულია და ცენტრის სამედიცინო პერსონალს 7 წელია მუშაობა უწევს ჯოჯოხეთურ, არაადამიანურ პირობებში. ზათ, ასე ვთქვათ, სრულყოფილად სამწუხაროდ საქართველოს თავისი ეკონომიური შესაძლებლობებით, თავისი თლიანად პრივატიზირებული, ხალხოსო თლიანად განკერძოებული პრაქტიკულად ჯანდაცვით
Coronavirus-მა და ეპიდემიამ უფრო თვალსაჩინო გახადა, რომ მსგავსი კრიზისების შემთხვევაში შესაძლოა სახელმწიფო აღმოჩნდეს სიტუაციაში, როდესაც მას უბრალოდ არ გააჩნია გადაწყვეტილების მიღების არც უნარი და არც ბერკეტები. ძალიან რთულია კერძოდ კლინიკების ეფექტიანი მართვა, მათი გაკონტროლება და საჭიროების შემთხვევაში სათანადოდ დატვირთვა. მთელი ამ წლების განმავლობაში ფაქტობრივად მოუწესრიგებელია მედდების, საშუალო რგოლის სპეციალისტების ხელფასები და შრობითი პირობები. მეორე მხრივ კი უკიდურესად წირია მომავალი მედიცინის მუშაკების მომზადების პოტენციალი, რადგანაც სახელმწიფოს არ გააჩნია კვლევითი საავადმყოფოები. ასევე მნიშვნელოვანია იმის თქმაც, რომ სახელმწიფოს არ გააჩნია ზუსტი სურათი, თუ რა რესურსებს ფლობს სხვადასხვა კერძო კლინიკა, ერთად აღებული, რაც ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად ხელს უშლის პანდემიასთან ბრძოლის დაგეგმვის პროცესს. სწორედ ამიტომ მოცემულმა პანდემიამ და კრიზისმა, რომელიც ზამთრის მოსვლასთან ერთად ძლიერდება, კიდევ უფრო დაგვანახა კონფლიქტის საზოგადოსა და კერძოს შორის.